სამუშაო შეხვედრა შეფასე ბათუმის წყლის თანამშრომლებსა და გერმანულ კომპანია მაქსიმს შორის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტის კონსულტანტმა კომპანიამ 2005 წლიდან განხორციელებული სამუშაოები შეაფასა და წყალარინების სისტემის მართვის პრეზენტაცია გამართა. შეხვედრაში ბათუმის მერიისა და აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტის წყლის საწარმოების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. დღეს გვაქვს პრეზენტაცია ქალაქის წყალარინების სისტემებზე, განწმენდაზე, მათ უტილიზაციაზე. ამ პრობლემებზე საკმაოდ ნაყოფიერად ვისაუბრეთ, ასევე არსებობს პრობლემები საყოფაცხოვრებო მოხმარებული წყლების ჩაშვებაზე, ანუ არასათანადო ტექნოლოგიური ჩაშვებები ხდება, იგივე რესტორნებიდან, იგივე ჭარბი მომხმარებლებიდან. ამ პრობლემების გადაწყვეტის ამ პრობლემის გადასაწყვეტად გვაქვს გარკვეული წინადადებები, რომლებიც გვინდა რომ შემდგომში ბათუმის მერის მხარდაჭერით გადაიჭრეს ქალაქის ფარგლებში. დასმენილი წყლის საკითხებში სრულიად წყალი არის ნამდვილად სუფთა და არანაირი საფრთხე არ აქვს მოსახლეობას და ნუ კანალიზაციის თვალსაზრისით ეს მესამე ეტაპი იქნება იმისათვის უკვე, რომ მთლიანად იქნას რეაბილიტირებული კანალიზაციის საკითხები და ვთქვათ ის კონკრეტული სუფთა წყალი იქნას ჩადინებული მაქსიმალურად უკვე ჩვენს ზღვაში და ავტომატიურად იქნას ყველაფერი იმ ფორმაში მოყვანილი, რომელიც ევროპულ სტანდარტებს შეესაბამება.